საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ქუთაისის სასწრაფო დახმარების თანამშრომლების დავით გიორხელიძის და ირმა სარალიძის წინააღმდეგ განხორციელებული ფიზიკური ანგარიშტორების ფართის გამო შეშფოთება გამოთქვა. მისი შეფასებით დაუშვებელია ნებისმიერი ადამიანის მიმართ ძალადობა და ფიზიკური ანგარიშტორება. ინციდენტი ქუთაისში გუშინ მოხდა. ჩვენ ვერ დაუშვებთ მედპერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ ფიზიკურ ანგარიშტორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია, ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი.